ალო. ხო. მომისმინე, როგორ მორჩები მე ერთ საათში და რამე გვინდა რო წამოვიღო რა, სახლში მოვდივარ. რა ვიცი, გოგო, რა პასუხია, ნახე და მითხარი, გვინდა თუ არა რამე თქო. სად ნახო და გარდერობში ნახე პური და ხორცი თუ არის შიგნით, სად უნდა გამოაღე მაცივარი და შეიყედე შიგნით თუ დევს რამე. დედა ბიჭო, რისი ხორცი და ავაჭრი პაციენტს იმას შალაღაჯს და წამევიღებ იმას კილო ნახევარს, 2 კილოს. რისი ხორცი? არ გვინდა და ნუგე დამანებე ერთი თავი, ერთი აი მამამითხარა ნერვები და გავაღებ ახლა მაცივარს სახლში მერე და დახვდება ცარიელი იჯღანება შიგნიდან ის რა ქვია სტაფილო ორი თავი. მობზანდი! მოგესალმები იაქიმო. მობზანდი. შეიძლება? დიახ, მობზანდი. გამარჯობა თქვენ. გამარჯობა, დაბზანდი. დიახ, დღეისთვის ვიყავი მე თქვენთან დაბარებული. კი. დღეისთვის იყავით დაბარებული. თქვენი სახელი რა გვარი შემახსენეთ? ძუკუ შონია. შონია ძუკუ. არა, კი ბატონო, კი, თქვენ მახსოვხართ, მოკლედ თქვენ ანალიზები ჩააბარეთ, ხო, რო იყავით? კი, ჩავაბარე ვიყავი. ხო, კი ბატონო და მოკლედ თქვენი ანალიზების პასუხებსაც გადავხედე და ახლა დანიშნულებას დაგიწერთ. კი ბატონო. მოკლედ დავიწყოთ. მჟავე. მჟავე. მჟავე, ცხარე. ცხარე. ცხარე, მაიონეზიანი, მაიონეზიანი, ის რა ქვია, ღორის ხორცი, ღორის ხორცი. თევზი. რა თევზი? თევზი ჩამოვატანია ჩემს ძმაკაცს მე ფოთიდან. სამნაირს, აბა, ერთი ბაჟეში გავუშვი, მეორე ქინძმაში და მესამე მშრალად იყოს. კი, კაი იქნება ნამეტანი, გავუშვი. რა თევზი, მე უბრალოდ? ქელიხის მენიუს სიას არ წერთ ახლა თქვენ? არა, კაცო, რა ქელეხის მენიუს სიას, კაცო, დიეტას გიწერთ, რისი მიღება არ შეიძლება, ცხარე, მჟავე, მაიონი, ღორის ხორცი, გაზიანი, არ უნდა მიიღოთ. ხო, ჩემი სიკვდილი, მე მეგონა გასვენების პურვალილი სიას თუ აკეთებდი. მოკლედ, ჩემო კარგო, ხო. მთლად მასი არ არის ჯერ თქვენი საქმე, რომ იქეთ მიდიოდეთ, მაგრამ საყურადღებოა ნამდვილად თქვენი ჯანმრთელობა მინდა გითხრათ. რას მელაპარაკები? კი ბატონო, მოკლედ, თქვენი ანალიზების და თქვენ ნეხუებს რო გადავხედეთ, თირკმელებში გაქვთ სილა. ხო. და ნაღვლის ბუშტში გაქვთ კენჭები. კენჭები? ხო. კი ბატონო და საყურადღებო ამას უნდა მევაქციოთ ყურადღება. სილა და კენჭები? კი ბატონო, სილა და კენჭები, მაგრამ დანიშნულებას დაგიწერთ ახლა. არ დამიწერო ჯერ. არ დამიწერო, დამელოდე შენ. სად მიდიხარ, პატივცემულო? სად მივდივარ იცი? თირკმელებში თუ სილა მაქვს და ნაღვლის ბუშტში კენჭები, პროქტოლოგთან მივალ კაცო, გავესინჯები სადმე ლაფატკა არ ეგდოს და მოვალ ახლავე. მოდი! დამელოდე, მოვალ ხო გეუნები. პატივცემულო!